ძირფა სამ მეგობრებო, მე ბატონი რეკლისტა ერთად ჩვენს მეგობრებთან ერთად გაძლევთ პირობას, რომ ჩვენ მოემზადებით იმისათვის, რომ ეს ყველანი პროექტი, რომელიც ცენტრალური ხელისუფლების მიერ იქნება დაგეგმილი ჩვენ გალაქში, კარგად შესრულდეს. ჩვენ მოემზადებით, შევისწავლით დამატებით პროფესიებს. შევისწავლით დამატებით პროფესიებს და გაძლევთ პირობას, რომ ადგილობრივ ბიუჯეტთან ერთად ყოველ მხრივ შევერწყვევით ეს მიმდარგებელ პროექტებს და ყველა ძალოვანეს ვიხმართ, რომ ისინი კარგად შესრულდეს. დიდი მადლობა, დიდი მადლობა გიტევებს ხელს.